ხოდა ვიღაცა ქალი მოდის, ლაშა შევიდა, მე მაღაზიაში შევალო, არ უდა, ნუ ვიცოდით, რომ ტელეფონისთვის უნდა შესულიყო. Და ისა დამლოცეო და ისე შემეშინდა, მე თქვი ვინ არის ეს გიჟი, ვაპატიეთ ქალბატონ თუ მისმე. ხოდა, ა რო შევხედე ძალიან ნორმალური ჩაცმული, ძალიან და მივხვდი რომ აშკარად გიჟი არა გიჟი და მე აღმოჩნდა რომ მითხრა მე ვარ ეზოთერიკა ტელეპათიო მოსკოვში ვცხოვრობო სახელიც მითხრა ესა რაღაცები მითხრა და ხო ბოლოს მითხრა რომ ზრაზეც მიდიხარო ორი ერთნაირი ნომერი გექნებაო ეხლა რასაქმეზეც მიდიხარო და რო გავხსენი ტელეფონის ის ორი ერთნაირი ნომერი მაქვს მე ჩემ ტელეფონში ესე შემეშინდა და იქ მითხრა რა მითხრა ხა რატო გითხარი დამლოცო შენ ისეთი თვალები გაქო რომ ადამიანზე ცოტა მაინც ცუდი რო გაგიკეთოს ან რაღაცა არ მოეწონოს ისე ისჯებაო ის ადამიანი აი შენ ვერ წა ვაიმე მე ხო არაფერი არ მომიმომეთ მე ჩემი თავი მაინტერესებს არა შენ რატო შენ ყველაფერი მითხრა რაღაცები არ ვიტყვი სახელი მე ვთქვი მაქვს უფლება რომ ეს ჩემ ამხელნაგებს მოუყვე მე ისეთი მაგას სკორპიონური ტვინი ქვია ხო რა უნდა ვთქვა როგორ უნდა მოვიქცე რომ ეზოთერულად არ დავისაჯო ამას ბავშვობიდან ყოველთვის გამახვილებული ხომ ყურადღება გამო ჩემი სახელი არ თქვაო მაგრამ ეს თუ გინდა თქვიო არაფერი დააკლდება ხო და რა მინდა ვთქვა დაემთხვა ეტყობა იცი ყველა ისე დაისაჯა თუ რამე ცუდი გამიკეთა მაგრამ მე მაინც მე მგონია ეს დაემთხვა მე არაფერი ცუდი არ მიფიქრია მაგაზე აი მაგალითად ეხლა ტელევიზიებზე ვიყავი გაბრაზებული. უშვებდნენ ჩემ კადრებს, მოპარულს, არც აწერდნენ რომ ჩემი სახელია, ჩემი ფილმი. მე ვიწვალე, გადავიღე, ისა, ესა და არაფერი და მე ამომივიდა კლასში, დაგროვდა ნანუკას შოუ, პროფილი, არც ერთხელ რუსთავი ორი და გადავწყვიტე ჩივილი და აბსოლუტურად არაფერი აი იცი ძალიან აგდებულად მომეწე. და ისე გავბრაზდი ისე და დაემთხვა თორე მე რა შუაში ვარ მეორე დღეს დააუყადაღეს მე არაფერ შუაში ვარ ღმერთმა იცის მართლა არც მიფიქრია რომ რამე სამაგერო გადამეხადა კაპიკის მოცემა არ უნდა და